ჩვენი ლაპარაკიც კი მოვისმენთ სახელმწიფო მეთაური როგორ ლაპარაკობდა ლოთიკებულია ჩემო ლოთი გეხვევი კოცნით ამას საქართველოს ედპს პარტიას უსმენ და ბევრი პარტიის წევრები და მე ბიჭებს ვუთხარი ვუთხარ ეს მე რომ მეთქვა ლოთიკებულია ალბათ მე ფეხები დამკიდებდები მეთქი თუ ესეთი მოლაპარაკება შეეძლო სახელმწიფო მეთაური მაშინ და ჩვენ მთელი საჯარისო ნაწილები უგდებდნენ ამას ხურს მაშინ იცით რა სამაცხინოდ მიგვაჩნდა მაგალითად ესეთი ლაპარაკი ქობალიასა და შევარდნაძის შორის მაგრამ ეს იყო პოლიტიკა აი ხე მე ხო შემიძლია გამოსულიყავი სახელმწიფო მეთაურის წინააღმდეგ მეთქვა რას ელაპარაკებოდით ხე და რას გეხვევით და კოცით იძახდებ ლოთი ქობალიას ვიმართ აი იცით რა აი ეს ამის გამოყენება კი ესე შეულეს უყოლა აი ბენძურ პოლიტიკოსებს რომელსაც დღეს შეულეთ უკაკა და ელაპარაკებდეთ კაც ან ასეთ ალიაში უნდა იყო ეჭვი აი ეს იყოს უყოლაფერი და კიდე კარგი რომ ამას მთელი ერთი 20-25 ჯარისკაცი უსმენდა მოლაპარაკებას ჩვენ დაჭერილი ქონდა ის ხაზზე მაშინ სატელეფონო ხაზზე მოშლილი იყო სოხუმ და შემთხვევით ესე იგი წავაწყდით ავტორაციით წავაწყდით ესე იგი მაგათ მოლაპარაკებას ასაკურია სწორი იყო მაშინ სახელმწიფო მეთაური რომ ამას ელაპარაკებოდა იმ მაშინ ლოთის ჯარები ჭირდებოდა ეს გამოყენებით იყო ხო ყველაფერი რომ ახან ჩვენ ვიყენებს უ ყველაფერს ტერსაც მოყვარესაც რომ გავიმარჯოთ ეს მაშინ სწორი იყო